მოკლედ ძალიან ადამიანური, ძალიან ღრმა, ძალიან ფილოსოფიური, მაგრამ ამავდროულად ძალიან მსუბუქად საკითხავი ავტორია. ტედ ჩანი არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი თანამედროვე მწერალი, სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში წერს. ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელია ამ ჟანრის 4-4-ჯერ აქვს მოღებული ნებულა და ჰიუგო, ძალიან ცნობილი ლიტერატურული პრემიები ამ ჟანრის სპეციფიკურად. შაბლონური და სტანდარტული გაგებით სამეცნიერო ფანტასტიკის ავტორი არ არის. მასთან ვერ შეხვდებით რაღაც AI-ს, რომელიც აღდგა და უნდა რომ ადამიანები დაიმონოს ან ვარსკვლავურ ომებს და ბრძოლებს და რაკეტებს და ლაზერებს. რეალურად სამეცნიერო ფანტასტიკა უფრო მედიუმია, მისთვის საშუალებაა რომ არ შეიზღუდოს მისი ფანტაზია და შთაგონების წყაროებად გამოიყენოს აბსოლუტურად ყველაფერი და ფიზიკის კანონებს არ დაემორჩილოს. უფრო მეტად არის რაღაცნაირი ინტელექტუალური, დახვეწილი და ელეგანტური ექსპერიმენტები. ძალიან საინტერესო, ძალიან დამაფიქრებელი, მიუხედავად იმისა, რომ ფორმა და მედიუმი ყოველთვის ესეთი უცხო არის და ზოგჯერ ფუტურისტული, ზოგჯერ სურეალური და ზებუნებრივი, ცენტრში მისი მოთხრობების და მისი სათქმელის ყოველთვის უაღრესად ადამიანური, ფილოსოფიური, არა მხოლოდ ფილოსოფიური, ემოციური კითხვები და გზნობებია. მისი ყველაზე ცნობილი მოთხრობა არის შენი ცხოვრების ამბები, ამ ნაწარმოების მიხედვით არის გადაღებული ერაივალი. ძალიან საინტერესოა, როგორ ახერხებს ზმნების დროებით და ლიტერატურული ქსოვილი აწყოს წარსულის და მომავლის აღრევას. სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრს მიეკუთვნება უცხოპლანეტელებზეა, მაგრამ რეალურად ძალიან ადამიანური ნაწარმოებია და არის ენაზე და მახსოვრობაზე და არჩევანზე და სიმამაცეზე და ასე შემდეგ. საკმაოდ ზუსტი მათემატიკური მწერალიც არის, რაღაც დაუსრულებელი და ზედაპირული ახსნები არ უყვარს, თუ კი რაღაცა მექანიკა შემოაქვს, თუ კი შემოაქვს რაღაც კონცეფტი, ძალიან კარგად ნაფიქრი და გააზრებული აქვს, ისე რომ არ არის ცხადი რეალობაში მართლაც რატომ ვერ იარსებებდა ესე თუ ის კონცეფტი. თუ კი თქვათ ეძებთ საზაფხულოდან გზაში საკითხავ ან ზღვაზე და საკითხ წიგნს ძალიან კარგი კრებულია, არც თუ ისე გრძელი მოთხრობებია და ძალიან შთამაგონებელი და სასიამოვნო გამოცდილებაა ტედ ჩანის კითხვა.